მოგესალმებით. კონიცვა, მე მქვია რიოსეი სინაკა, იაპონიდან ვარ. დაახლოებით 4 წელია რაც საქართველოში, თბილისში ვცხოვრობ. ამჟამად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მაგისტრატურაზე ვსწავლობ ენათმეცნიერებას. იაპონიაში, ნარაში, ქალაქ ნარაში დავიბადე და გავიზარდე. და 20 წლამდე იქ ვცხოვრობ და ვსწავლობ სკოლებში. 20 წლამდე გავდი კიოტოში გადავედი უნივერსიტეტში სასწავლად. ვსწავლობდი საერთაშორისო ურთიერთობებს და ჟურნალიზმს. Да, როცა უნივერსიტეტში რომ ვსწავლობდი, მაშინაც მაინტერესებოდა უცხო ენების სწავლა. სხვადასხვა ენასები ვსწავლობდი და უნივერსიტეტში ვიპოვე ქართული ენის გრამატიკის წიგნი, რომელიც იაპონელმა ქართულმა იასუჰირო კოჯმამ შექმნა და ამ წიგნით დამაინტერესა ქართული ენა და საქართველოს შესახებ. ერთ-ერთი, აი, ქართულს აქვს სხვადასხვა რაღაც უნიკალური თვისება, გამორჩეული თვისება, მაგრამ მას შორის ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ქართული ენის დამწერლობა, ეს საყვარელი რაღაც საყვარელი იწერება და ფონეტიკური სისტემაც ჩემთვის რადგან უცხო იყო და პარალელურად ძალიან საინტერესო და საინტერესო ბგირები აქვს ქართულს და მაგითონ უფრო დამაინტერესდა. და საქართველოში ჩამოსული გადაწყვეტილი იმიტომ რომ ჯერ პრივილეგიაში იაპონიაში ქართულის საბრის საშუალება და შანსი რადგან ცოტა და შემთხვევით, ჩემს უნივერსიტეტში სწავლობა ერთი ქართველი ჩემი მეგობარია და იმანში მომეთაბაზა საქართველოში თბილისში იაპონიის შესწავლის მუშაობა. და პარალელურად მეც მინდა და ქართული ენის სწავლა საქართველოში ხო და გადასწყვეტე საქართველოში ჩამოსვლა და 2017 წლიდან აპრილში, მარტში აქ ჩამოვედი და ჯამში 4 წელია აქ ვარ. თავდაპირველად ვასწავლე იაპონურ ენას და პარალელურად შემიძლია ვასწავლე ქართულ ენას. თავისუფალი დრო მაქვს, ვიხევ ნახავს ვიდეოს YouTube-ზე, სადაც მე ვასწავლე იაპონურ ენას და ასევე TikTok-ზე, Instagram-ზე ვიხევ რაღაც, აი ვიცი, ხუმრობის ფონში ვიხევ რაღაც ვიდეოებს. მაქშარ მაქსადმე არის? ვარა მაგრად იცი ქართული. მადლობა. რამდენი ხანია რაც აქ ცხოვრობ? დაახლოებით 2 წელზე ნახევარია და მაქშარ საიდან ხარ? იაპონიდან ვარ და შაურმას გიჭირი და ქართული ისაბრა? მიჭირს რა თქმა უნდა და სად არის? ქართული კერძები იყვარს? დიახ მიყვარს, მაგრამ ახლა შარ ცორი უყავს? არა, ცორი არ უყავს. ქახრიზეთი იყვარს? გემრიელია ძალიან. კაი ბიჭი ხარ შვირო. ახლა მეჩიკარება ხო და ნახვამდის და მაქშორმა და მაქშორმა. დიახ, ეგ რა არის? როცა და ვდებ რაღაც ვიდეოს მაშინ ძალიან პოზიტიურად მიწერენ ხოლმე, ან კომენტარებს, ან მიყვარს შენი ვიდეოები, ან ძალიან სახარისო და რაღაცები. ხო და ან მეც თვითონ მიხარია რომ ეგეთი კომენტარები შემიძლია ხოლმე. მონდომება ეს იყო, აი ქართული ისაბლა მინდა. შევისწავლე აუცილებლად და აი მარტო ეს შეგრძნება მქონდა. ქვეყანაზე ან ქართული კულტურაზე მეტად დიდი ინტერესი მქონდა ქართული ენაზე ზოგადად. აი თითოეული ბგერების შორის ყველაზე მეტად გამიწერე და აი კ წ ტ ეს ეექტიური ბგერები. ციგნები ვსწავლობდი რა თქმა უნდა ჯერ გრამატიკის შესწავლად. პარალელურად მეგობრებთან ურთიერთობებში აი ვიყენებდი ცოცხლად. ხო და მე მგონია რომ ორივე მიშენერობანია. ციგნებიდან თეორიულად შესწავლა და ასევე მეგობრებთან საუბრით, ანუ პრაქტიკულად. უკვე 4 წელი რაც ვსწავლობ ქართულს და ჩემთვის მექსი ენა არის, ანუ მინდა ვეცადო რამდენად შემიძლია შევისწავლო ეს ენა. და ახლა ქართულად ვსწავლობ ენათმეცნიერებას.
ენების შესახებ ხვენაზე ვსაუბრობდა. არ ვიცი, მე მგონია რომ ეს გამოცდილება მომავალშიც გამომადგება და მაგითომ აი ამჟამად თავკვარდა.